კარგი დღე არის ისე, არა? კარგი დღე არის. მზიანი. მზიანი. რო უნდა ადგე და პინგო რო უნდა იყირო და რო უნდა შეჭამო. აი ვისაც კბილები არ აქვს, იმისთვის ხო მისწრებაა. შენთვის. ის თინა არ არის? აბა უყურე. თინა გაგიხმა თავი. აი როგორ მეჯავრება ეგ ქალი, რამდენჯერაც გაივლის და გამივლის, სულ მგონია რომ ცუდი რაღაც უნდა მოხდეს დღეს ჩემ ცხოვრებაში. ცუდი თვალი აქვს. ეგ ხო იცი რას აკეთებს? პენსიას რო იღებს, შვილიშვილებს არაფერს არ ყიდულობს, შეახარბე. იმიტომ რომ არ უნდოდა რძლად ვინც აყავს, ვინც შემოუვიდა ოჯახში და შვილიშვილებზეც გადამტერებულია. შეახარბე. დაუძახე მაგის შვილიშვილს მოვიდეს. ნატა! ნატა, მოდი აბა! აი? მიდი ბებოსთან უთხარი, რომ პინგოს ნაყინი გიყიდოს. აღებული აქვს მაგას პენსია, მიდი შვილო. ეს ბავშვი სულ ბებია მისაგავს. ბებია ელა. მოთეძოები. ამათ ისეთი გენეტიკა აქვთ თაობიდან თაობაზე გადა. აი რაღაცნაირად 90-იანებში დამაბრუნა. სად დაგაბრუნა? 90-იანებში. რა იცი შენ 90-იანები და კარაქის გემო გამაგებინე მარგარინზე გაზრდილი. აი! მათხოვა რო შენ. შენ ადამიანი არა ქვია, ვის ებლატავები რა? რა კარაქი? ვის ებლატავები? წადი და იმასთან იმასკენ იმარიაჟე. რაც კი გასინჯე. მე ამას არ შეგარჩენ. აი დარდები.